წყაროზე ჩაკიყვანსა არ დაგალევინებსო. წყურვალს დაქტოვებს ჩახყვევი ფინცო, ცოლსულს გაქრს და აგაფრევინებსო. შენზე თუ თქვან პატარა ციცო, თუმცა ციცუნია ცოლებში დაქრის და შენი მახრა მას ფეხზე აკკიდია, თუმცა სამსემ კერძი მიმგავს სახნის და ის შეგახსენოს რომ უკვე დიდია. დიდ ჩამოკივლის მიწა თასა თხლეში, ვიტომ ქვეყანაზე მარტო ისეთ ერთია, როგორც ხეჭეტური ქვაზე თასა თხლეში ციცო ისეთია. წყაროზე ჩაკიყვანს და არ დაგალევინებსო, წყურვალს დაქტოვებს ჩახყვევი ფინცო. შემდეგ ცოლსულს გაყრის და აგაყრევინებსო, შენზე უთქვამს პატარა ციცო.